მეოთხე დღე პრეზიდენტის რეაგირების მოლოდინში ზუგდიდიდან ფეხით ჩამოსული შუნკვდარი დედა ისევ პრეზიდენტის რეზიდენციასთან ზის და ქვეყნის პირველი პირის გამოხმაურებას ელოდება. თეთოგადელია მეექვსე დღის განმავლობაში გზა ზუგდიდიდან თბილისამდე ფეხით ერთადერთი მიზნით გამოიარა. მას სურს პრეზიდენტ შვილის მკვლელობის გამოძიებას თხოვოს. საუბარია 1 იანვარს მომხდარ შემთხვევაზე, რა დროსაც გადელია შვილს ოჯახის მტკიცებით პოლიციის თანამშრომელთან უთანხმოება მოუვიდა. გიორგი მანჯავიძე ისაავე საუბრა დღეს დილით თეთოგადელიას და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგორთობა. გიორგი, ხომ არ გამოეხმაურა ვინმე შუნკვდარ დედას? თამთა ქეთევან გადელიას პრეზიდენტთან შეხვედრის მოთხოვნაზე პასუხი ადმინისტრაციაში საუბრო დღეს უნდა გასცენ. ამრომდე არ გარკვეულა შეხვდება თუ არა პრეზიდენტი ბადრი ტაბიძის დედას. ეს ადამიანი ზუგდიდიდან 6 დღის განმავლობაში ფეხით მოდიოდა, მას 360 კილომეტრი გამოიარა ერთადერთი მოთხოვნით, რომ შეხვედროდა პრეზიდენტს და პირადად მოეყოლა მასთვის მისთვის თავის შვილის ისტორია და მოეთხოვა სამართლიანი გამოძიება. ეს ადამიანი 4 დღის განმავლობაში პრეზიდენტის ადმინისტრაციის შენობასთან ათენებს ღამეს. აქედან რომ მოგდე მაინც არ წავა რომ პრეზიდენტი არ შემოს, მე არ ამგონია რომ პრეზიდენტი მიიღოს, თუ გაიგო ჩემი ამბავი ასე წავდა ფეხით 400 კილომეტრი რომ მოვედი. ხო, პრეზიდენტს რომ მიიღოს, გემვემუდარები. მე 4 ქუჩაში ვარ, ასფალტზე წევარ, ჩემთვის მაღალ არის და დაბანო არა და დავარცხნა ფეხები სულ გასიებული მაქვს. თანდა აღსანიშნავია ის, რომ დღეს დილით ქეთევან გადელიას მობილური ტელეფონის ბარათი დაიბლოკა. მის ქალიშვილი ამწუთებში წასულია მობილურ ოპერატორთან, იმის გასარკვევად თუ რა მიზეზით დაიბლოკა ეს ბარათი. უნდა აღინიშნოს ის, რომ ეს ბადრი ტაბიძის ზუგდიდიდან მსვლელობის პირველი შემთხვევა არ არის. პირველად ეს ადამიანი 28 მაისს წამოვიდა თბილისისკენ, მას ხარაგაულთან დახვდნენ პოლიციის თანამშრომლები და გამოძიების სამართლიანი გამოძიების პირობით ქეთევან დანელიამ თავისი აქცია შეწყვიტა, თუმცა მას ამ დრომდე გამოძიებისგან არანაირი პასუხი არ მიუღია. შეგახსენებთ, რომ ბადრი ტაბიძე 1 იანვარს საღამოს მისი დეიდის სახლიდან გამოვიდა და უკვე მეორე დღეს მისმა ნათესავებმა იგი ზუგდიდის სამთავროში კომატოზ მდგომარეობაში სასტიკად ნაცემი იპოვეს. ნათესავები და ოჯახის წევრები მის ცემაში პოლიციას ადანაშაულებდნენ. სამი თვის განმავლობაში ბადრი ტაბიძეს ზუგდიდის სამთავროში მკურნალობდნენ. მისი მდგომარეობის გამოჯობესების შემდეგ ექიმები მის გამოწერას აპირებდნენ, თუმცა ბადრი ტაბიძე მოულოდნელად გარდაიცვალა და გამოძიებას ამ დრომდე ზუგდიდის პროკურატურა აწარმოებს. ეს ყო პირდაპირ ჩართო პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან, სადაც უკვე მეოთხე დღეა შუნკვდარი დედა პრეზიდენტის გამოხმაურებას ელოდება.